ყოფილი ლიდერები COVID პანდემიის დაძლევის ერთადერთ ეფექტიან გზად მასშტაბურ ვაქცინაციას მიიჩნევენ. მისი უსაფრთხოების დემონსტრირებისთვის კი პირდაპირ ეთერში იცრებიან. ერთ-ერთი პირველი ისრაელის პრემიერ-მინისტრი ბენიამინ ნეთანიაჰუ იყო. პირდაპირ ეთერში გაიკეთა COVID ვაქცინის მეორე დოზა შეერთებული შტატების ვიცე-პრეზიდენტმა კამალ ჰარისმაც. Rikselian, Barack Obama და Bill Clintonი. Germanis kancleri კი ვარაუდობს, რომ მოსახლეობის სრულად უზრუნველყოფა ვაქცინით ზაფხულის ბოლოსათვის იქნება შესაძლებელი. ვაქცინის მიმართ ნდობის გასამყარებლად პირდაპირ ეთერში აცრას გეგმავს ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის გენერალური მდივანიც. COVID-19-ის საწინააღმდეგო ვაქცინას საქართველოს თებერვლის ბოლოსელის ქვეყანაში მხოლოდ ის ვაქცინა შემოა, რომლის სანდოობას ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია ადასტურებს. Პირველები პანდემიასთან ბრძოლის წინახაზზე მყოფი ექიმები არიან. მსოფლიო თანხმდება, რომ ეს ვირუსის წინააღმდეგ ერთადერთი გამოსავალია, თუმცა საქართველოში საზოგადოების ნაწილი ჯერ კიდევ სკეპტიკურად არის განწყობილი. ჯანდაცვის სამინისტრო ამ მიმართულებით კამპანიას აქტიურად აწარმოებს. Pandemis ფონზე, როცა მსოფლიო ამ ძიმე ეპიდემიოლოგიური ვითარებიდან ერთადერთ გამოსავლად ვაქცინაციას მიიჩნევს, საქართველოს მოსახლეობის 42% ამბობს, რომ ვაქცინას არ გაიგეთებს. Ასეთია იმ გამოკითხვის შედეგი, რომელიც ჯანდაცვის სამინისტრომ ჩაატარა. Ამ შედეგიდან გამომდინარე უწყება ახლა მორიგეტაპზე გადავიდა. ქვეყანაში ვაქცინის შემოტანის პარალელურად იწყება კამპანია, რომლის მიზანიც სკეპტიკურად განწყობილი ადამიანების დარწმუნებაა იმაში, რომ პანდემიის დასრულების ერთადერთი გზა ვაქცინაციაა. Არის საკმაოდ მცირე ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, თუ რა დადებით შედეგებს მოგვიტანს ვაქცინაცია და სწორედ აქედან გამომდინარე ჩვენ დავგეგმე საკომუნიკაციო კამპანია, რომელიც თავის მხრივ გულისხმობს როგორც სხვადასხვა ვიდეო რგოლებს საგანმანათლებლო, ასევე ჩვენი ექიმების ჩართულობას ამ საკომუნიკაციო სტრატეგიაში, რათა მოსახლეობამდე ჩვენ მივიტანოთ მაქსიმალური ინფორმაცია იმის შესახებ, თუ რა მიზნებისთვის გეგმავს სახელმწიფო და ჯანდაცვის სამინისტრო და ზოგადად მსოფლიო ვაქცინის გამოყენებას. მოსაზრებას, რომ შესაძლოა პანდემია ვაქცინაციის გარეშე დასრულდეს, უტოპიას უწოდებს თენგის სერცვაძე. ქვეყნის მთავარ ინფექციონის სამის დასტურად კონკრეტული მაგალითიც მოხავს. დღეს გამოქვეყნდა საინტერესო კვლევა, რომ ისრაელში, რომელიც არის ერთ-ერთი მოწინავე ქვეყანა, სადაც ყველაზე მეტია პროცენტულად მოსახლეობის ვაქცინირებული, 2.6 მილიონია უკვე 10 მილიონიან ქვეყანაში ვაქცინირებული და აქედან 1.2 მილიონმა უკვე მეორე დოზა გაიკეთა ვაქცინის. და ნახეს, რომ ვაქცინირებულთა შორის მხოლოდ 0.01%-ს დაემართა COVID-ი. Სულ დაემართა 20-კაც და მათაც დაემართა ცუბუკად. აი გასაკვირია მოსახლეობის პოზიცია მათი ნაწილის. ერთი მხრივ კატეგორიულად მოითხოვენ შეზღუდვების მოხსნას, მაგრამ ამავე დროს ვარსაუბრობენ ვაქცინის გაკეთებაზე. ეხლა ეს ორი რამ დიამეტრალურად ეწინააღმდეგება ერთმანეთს. ვაქცინაცია არ შეიძლება იყოს სავალდებულო. ისინი, ვისაც ვაქცინის გაკეთება არ უნდათ, თავიანთ პოზიციას ძირითადად სანდოობის დაბალი ხარისხით ხსნიან. აქედან გამომდინარე ექიმების საკუთარ როლზე აკეთებენ აქცენტს. მათი თქმით, მოსახლეობამ უნდა იცოდეს, რომ თუ უმრავლესობა ვაქცინას არ გაიკეთებს, საბოლოო შედეგის მიღწევა შეუძლებელი იქნება. ვაქცინაციას აქვს ორი სარგებელი. პირველი სარგებელი ეს არის ის, რომ მცირდება დაავადების მძიმე ფორმების განვითარების ალბათობა. ამ ეტაპზე ხომ ანუ COVID-ს ახლავს ლეტალობა დაახლოებით 1%. ჩვენ ის არც 1% არ გვაქვს დასაკარგი. ჩვენ ის 1-ის გვიანთ ცოცხალი ყავდეს. და მეორეც ანუ გარდა იმისა, რომ მცირდება ვაქცინაციის ფონზე, თითქმის ნულზე დადეს ეს იკვიანობა, ხომ? მეორე სარგებელი ეს არის ის, რომ ანუ როცა ჩვენ ვიკეთეთ ვაქცინას, ამით მარტო ჩვენ თავს არ ვიცავთ, ასევე ჩვენ ვიცავთ ჩვენს ოჯახის წევრებსაც. ამ დროისთვის მსოფლიოს მასშტაბით COVID-19 საწინააღმდეგო აცრა უკვე 71 მილიონზე მეტმა ადამიანმა გაიკეთა. ჯანდაცვის მინისტრი ამბობს, რომ ვაქცინა საქართველოში თებერვლის ბოლოს შემოვა. უკვე განსაზღვრულია ის ჯგუფებიც, რომლებსაც ვაქცინაცია პირველ ეტაპზე ჩაუტარდებათ. COVID-19 საწინააღმდეგო ვაქცინით საქართველოში პირველ რიგში ექიმები აიცრებიან.